هو بروكورتان بروكورتان قاعدي دا تخوه إيش مخل شوكة داودك شلو جه خد تبي مت كي أرمي وساتو سنام قاعدة تقتل بس مي غدنت سنام كا قاعدة زامنت من سي خزرو تاليان سودا تهار بس شلو أونت وباترون تهار موقد ولو سبت زم جدارا ولو سبت قليا إمبيك سنا არ უთხოვებია თუ როგორ გაცა და მე უკბენია და სამი იყო ჩემი ბიჭი მთრალი ყოფილა იმ ბიჭსა იმას უკბენია ხელზე ამისთვისა და მე ამასაც უცემია რა ვიცი ხო იქ აქონია რა ვიცი კარავი გაშლილი პატარა კარავი ჭალაში ხო და რა ვიცი ერთად უკეიფია თიკეიფეს ერთად თუ რა იყო რა ვიცი არ ველოდები გაგზავნილი მაქვს შეტანილი მაქვს პრეზიდენტის რეზიდენციაში და სექტემბერში კიდე შევიტანოთ ვინანა ადვოკატმა შეწყალებას ხო და არაფერი პასუხი მომსულიაო ჩემ ბიჭმა თუ არ ყოფითი ვარ ზოდებით ვერ არ ვიცი არაფერი პასუხი